ახალგაზრდობა ეს ხო მარტო გარეგნობა, ვიზუალი არ არის, თუმცა ყველას გვინდა რომ ლამაზად გამოვიყურებოდეთ. ახალგაზრდობა კარგი მხედველობა. რა მდგომარეობაშია თქვენი ძვლები, მყიფია თუ ყარი? და ასაკთან ერთად განსაკუთრებით ქალბატონებთან როგორი სერიოზული პრობლემაა. ახალგაზრდობა როგორ მდგომარეობაშია თქვენი ხრტილები, თქვენი მყესები. აბა დააკვირდით ასაკიანი ადამიანები, როგორ ელემენტარულად უჭირთ ელემენტარული მოძრაობა. რა მდგომარეობაშია თქვენი გული, იმიტომ რომ ისიც კუნთია, ვენური უკმარისობა, გულის უკმარისობა, ანევრიზმები, ინფარქტები, ინსულტები მიდის მხოლოდ ერთ მიზეზთან, რომ რაც უფრო ასაკი გვემატება, ახალგაზრდობის ცილა კოლაგენი რო ქვია, ჩვენ ორგანიზმში მისი შემცველობა მცირდება, დეფიციტი იზრდება. ანუ და თუ ჩვენ გვინდა ვიყოთ ლამაზები, ახალგაზრდები, რაც შეიძლება დიდხანს, აი ამ ცილის დეფიციტი არ უნდა გქონდეს. და მოდით შევთანხმდეთ რა. რაც ასაკი მოგვემატება, მეტად ხშირად დავლივეთ კოლაგენი.